ვის რაში ჭირდება სხვა ინსტიტუტები? იცი, თქვენ საკმაოდ ცოდნა არ გაგაჩნიათ. მომავალ წელს ისევ სცადეთ ახალგაზრდა. თქვენ აბსოლუტური დებილი ხართ, ყმაწვილო. ფაკულტატურებს რატომ მიცდენთ? აქ თქვენი ადგილი არა, ამიტომ ჩაგჭრეს. არ გავარტყი? რა ეცაკეთებს? ვიზერითი ვართ ნაკლები. მაგარი გაბერა. ჩვენზე მეტი თუ ისწავლეს მერე რა? სულხან კვერნადის ნათელი სული დაკურებს ძმებო. აქ გამართლდება თქვენი იმედები. აქ ახდება თქვენი ოცნებები, ვისაც სადგინათ იქ დაიძინეთ და თუ გინათ ყვერებით გადაენასკვეთ ერთმანეთს, რაც გინათ ისაკეთეთ, სულხან კვერნადის უმაღლესი მოგესალმება! რა ქნა? აბა თქვენიც ჩაჭრილებო! მიყვარხარ მასწავლებელო!